ჯანსაღი გარემო ქვეყნის კეთილდღეობისათვის. რა კავშირშია ბიომრავალფეროვნება, მისი ფლორა და ფაუნა ადამიანის ჯანმრთელობასთან? ბუნება და ბიომრავალფეროვნება ეკონომიკური გაძლიერებისა და განვითარების ფაქტორებია. რამდენად აქვს პერსპექტივა იმას, რომ თანდათანობით მთელი კაცობრიობა გადავიდეს აი ამ მწვანე ეკონომიკაზე და ბიოორგანულ წარმოებაზე. ეს ის ასპარეზია, სადაც საქართველოს მსოფლიოსთვის ნამდვილად ბევრი რამ აქვს შესათავაზებელი. მედიკოსებისა და ნატურალური მედიცინის კოლაბორაცია. ექიმების როლი, რომლებმაც უნდა შეძლონ გამოიყენონ ბუნება, გამოიყენონ ბუნებრივი პროდუქტები. ამჟამად არის თანამშრომლობა მაქს პლანკის უნივერსიტეტთან დაბერების საწინააღმდეგო თემაზე. სამედიცინო უნივერსიტეტის დამთავრებულმა სტუდენტმა და კურსდამთავრებულმა ალბათ მეტი უნდა იცოდეს ტრადიციული მედიცინის შესახებ. ჩვენ გვაქვს სპორტის უნივერსიტეტი და ისინი მუშაობენ იმაზე, თუ როგორ გამოიყენონ ნატურალური მედიცინა როგორც კომპლემენტური მედიცინა სპორტში. საქართველო როგორც ტრადიციული მედიცინის აკვანი. ეს არის უძველესი ქვეყანა, უძველესი ტრადიციებით სამკურნალო ბუნებრივი საშუალებების გამოყენებისა. ვფიქრობ, საქართველო არის ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც ბუნებაზე უნდა იყოს ფოკუსირება. ვიცით თუ არა, როგორი კვება ან როგორი სამკურნალო ბუნებრივი საშუალებები შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა დაავადებების დროს. შესაძლებელია განკურნება კარგი სწორი კვებით და ბუნებრივი საშუალებებით. საუბარია ინტეგრაციული მედიცინის განვითარებაზე, რისთვისაც საქართველო ნამდვილად გენეტიკურად და ისტორიულად მზა ქვეყანა. ჩვენ ვიცით, როგორი დიდი პოტენციალია საქართველოში და კავკასიაში სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ტრადიციული მედიცინის სარგებელი ციფრებში. რამდენად უფრო იაფი შეიძლება დაჯდეს პაციენტისთვის, სახელმწიფოსთვის ტრადიციული მეთოდების დამატება მკურნალობის სქემებში. 5 ძირითადი ელემენტის უზრუნველყოფა საკვებში ნიშნავს წონასწორობას. ნახეთ, პროფესორი მარიტა რიდელი სტუმრად ეკასანიკიძესთან. მრავალფეროვნება ყველა სფეროში კაცობრიობას უფრო შემოქმედებიც ხდის. მედიტია ტელეკომპანია პულსის საღამოს ეთერში.